საზოგადოებამ დღეს კიდევ უფრო გამხდარი და ფიზიკურად დასუსტებული სააკაშვილი ნახა. ხუთი თვის შემდეგ მესამე პრეზიდენტი პროცესზე დისტანციურად პირველად ჩართეს. ჯანმრთელობის მდგომარეობის მიუხედავად პატიმარი საბრძოლო განწყობას გამოხატავს და ხელისუფლებას ღია დებატებისკენ მოუწოდებს. სააკაშვილმა პარლამენტის თავმჯდომარეს ბოდიშის მოხდა მოსთხოვა ყველასთვის, ვინც პაპუაშვილმა სპეკულაციაში დაადანაშაულა. ამ ეტაპზე პატიმართან ევროპელი ექიმები კვლავ ვერ შევლენ. მოსამართლემ სააკაშვილთან ევროპის საგარეო საქმეთა სამსახურის ეგიდით შექმნილი სამედიცინო მისიის დაშვების შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. საქართველოს მესამე პრეზიდენტი პარლამენტის თავმჯდომარეს ბოდიშსიმ განცხადების გამოთხოვს, რომელთაც პაპუაშვილი ამტკიცებდა, რომ მიხეილ სააკაშვილი, მისი ოჯახი, ექიმები და საერთაშორისო პარტნიორები მსჯავრდებულის ჯანმრთელობის მდგომარეობით სპეკულირებდნენ. ხანგრძლივი პაუზის შემდეგ მიხეილ სააკაშვილის სასამართლო პროცესი დღეს განახლდა, თუმცა კლინიკა ვივამედის გადაწყვეტილებით, რაც პაციენტის მძიმე ჯანმრთელობის მდგომარეობითაა განპირობებული, მისი ეტაპირება სასამართლოში ვერ მოხდა. მესამე პრეზიდენტი პროცესს დისტანციურად ჩაერთო. შვიდი ნოემბრის საქმის მიმდინარეობისას მესამე პრეზიდენტმა მართველი პარტიის სხვა ლიდერებსაც მიმართა და მათ ღია დებატები შესთავაზა. მსჯავრდებული პრეზიდენტი დარწმუნებულია, რომ ასე საზოგადოებას მიეცემა შესაძლებლობა თავად განსაჩოს, ვინ არის სპეკულანტი და ვინ არის მართალი. შავდებულმა პრეზიდენტმა დღევანდელ პროცესეც აღნიშნა, რომ ის ვლადიმერ პუტინის სამხედრო ტყვია და რომ პუტინის დავალებას ივანიშვილი ასრულებს. ამ კონტექსტში საუბრისას მიხეილ სააკაშვილმა მკაცრი სანქციების მნიშვნელობაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ სიაში უნდა მოხდეს ყველა, ვინც საქართველოსა და უკრაინას უღალატა. მიხეილ სააკაშვილისთვის დღეს პარლამენტის თავმჯდომარეს პასუხი არ გაუწია. საჯარო შეხვედრების მიუხედავად პაპუაშვილმა მედიასთან შეხვედრას თავი აარიდა. ქართული ოცნების რიგითი დეპუტატები კი ფჯობდნენ, რატომ გააქტიურდა პოლიტიკურად სააკაშვილი. არც საერთაშორისო პარტნიორები დაუწყებიათ, რომლებმაც მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერი რეზოლუციები მიიღეს. პატიმარი სააკაშვილი, ის რომელიც თურმე კვდებოდა რამდენი დღის განმავლობაში, 400 დღის განმავლობაში, დღეს უკვე პოლიტიკაშია ჩართული და უკვე საქმეა ხელმოწარულებს უკვე უბნება, რომ თქვენ ჩაიწეთ გვერდზე, მე უნდა ავიღო წინასაარჩევნო იმაში მონაწილეობა. გესმით, რასთან გქონდა საქმე? რამდენი ხანი ამონათებდნენ ჩვენს ქვეყანას, რამდენი ხანი დემოკრატიის ნაწილში? ორი ის მიიღეს რეზოლუცია. ორი რეზოლუცია მიიღო ფასიანო ლობისტებმა ევროპარლამენტში. მესამე პრეზიდენტის ოჯახი კი ამდრომდელის პასუხს რატომ არ უშვებენ კლინიკაში ევროკავშირის სამედიცინო მისიის წევრებს. ოჯახი ფიქრობს, რომ ხელისუფლება ასე ცდილობს რეალობის დამალვას. აი, იმ პირობებში, რომ ადამიანი იკვებება, რატომ არის ასეთი? აი, კახექსიური ავადმყოფების არ არის ხშირად, აი ესე მდგომარეობა შეესაბამება. ხელისუფლებას ეშინია რეალური მდგომარეობის შეფასების ვინაიდან ესე რო არ იყოს ამდენი თვე არ იქნებოდა პრობლემა, მართლა გვესმის ხან რა მიზეზი, ხან რა მიზეზი. ერთი არის ფაქტი, რომ მიშა სააკაშვილი არის პუტინის პირად იტყვე. ამავე მოთხოვნით დღეს აქცია გაიმართა იუსტიციის სამინისტროსთან, თუმცა მინისტრი რატი ბრეგაძე ჯერ დუმს. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ასევე მოითხოვს პარლამენტის თავმჯდომარემ უზრუნველყოს კანონის აღსრულება და დეპუტატებს მსჯავრდებულის მონახულების უფლება აღუდგეთ. ჩვენ არაერთხელ მოვითხოვეთ და დღეს კიდევ ერთხელ ვითხოვთ საქართველოს ეგრეთ წოდებული პარლამენტის თავმჯდომარისგან, პაპუაშვილისგან, პარლამენტის წევრის უფლებამოსილების განხორციელებაში ხელის არ შეშლას. ანუ საქართველოს პარლამენტის წევრებს უკვე რამდენიმე თვეა არ გვეძლევა შესაძლებლობა მოვინახულოთ პრეზიდენტ სააკაშვილი და დღეს კიდევ ერთხელ საჯაროდ მოვითხოვთ ჩვენი უფლების განხორციელების შესაძლებლობას.
Sanam Khelisupleba oficialul pasuhs moi picrep savara uduarom. Eurocapșiri sa medicino misis clinica și șesuazem șceloba. Mosamartleta colegia smouzers. Tbilisi sa calco sa samartu am șuam domlubas momdeno procese od deoxiulis daitskaps. A se vețnobili gahteba isic daitskaba tuara sak mistavidan zarmoiba. Vina iden sa pensio asak is gamo mosamartlelia ukudașulis sa kașulis sak meșciamo șurda. Adgil monatsulatki lașak aldiașuli danișnes. Imșem trovași tu ganhila satski setups dau brundeba sa samartloși misluada. Ce ne bismicema copil magalcino snub smouzers. Titmus Hovel Sutierat, Dasavlali partniore, Biactura Deben, Mihail Saakashvili, Surat, Epsta, Șefa Sebari, Serti Daigive, Titmus, Isini Șeșpotebas Gamot Kwaven, Mihail Saakashvili, Chantelobis, Mdgomare Obaze, da, Europarlamentare, Bi, Kartuliot, Nebis, Heli Suplebis, Pasu, Hizmigabo Baze, Saubroben, Sa interesua, Akwe, Ukrainis Prezident Ismir, Saakashvili, Sankcie, Bi, Gupis, Hemdwanelis, Șefa Seba, Mike, Makpoli, Agniș Navstrom, Mihail Saakashvili, Dauhone, Blivunda, Gatavi, Suplebis. Răsăt cartulii ați nevoie mic opil președinte sucatevs ara adamianuria. Esm telieris pasochism gebloba. Zame ba agrzalulia sarta șoriso canon deblobit. Cerki dev maxime dirom președint Zurabishvili ekneba simamatse. Sheits galos președint Saakashvili. Საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი სასამართლო მოსმენაზე დღეს ამ ძიმედ დაავადებულ ადამიანს უარი უთხრეს უფლებაზე შემოწმებინათ ევროკავშირის სამედიცინო ექსპერტებს საქართველო კარგავს პატრიოტებს და ოცნებას. Saakashvilis potuobi romlebits dghes gamokveqnda shokis momgrelia is dauqoneble unda gatavisuples msoplio ver daushebs rom sakartvelos qopili prezidenti mokudes sikhesh shemazrtsunebelia. Gatavisuplet Mihail Saakashvili ukanono patibrobidan. Mihail Saakashvili aris simartlis, samartlianobis da demokratiistvis brzolis simbolo. Misi datqoveba da gisosebs miqma qopna aris adamianis uplebata darqveva. Asetia saertashorisos shepasebebi da saertashoriso partniorobis mkhridanats mtavari sakitqi akhla da khelisuplebisadmi motkhovna aris rom pirvel etapze dauqonebli mokhdes Mihail Saakashvilitan saertashoriso samedicino komissiis tsarmomadgenlebis shesheba.